გორის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობას ახლა უკვე ზურაბ როსებაშვილი ასრულებს. ილია მეტრეველს თანამდებობა საკრებულოს წევრებმა დღეს დილით დაატოვებინეს. მისი უნდობლობის საკითხს რიგგარეშე სხდომაზე ათმა წევრმა დაუჭირა მხარი. სამი წინააღმდეგი წავიდა. ერთი არესწრებოდა, ერთმაც კი კენჭის ფრაში მონაწილეობის მიღებაზე უარი თქვა. შედეგების გამოცხადების შემდეგ მეტრეველმა განაცხადა, რომ დეპუტატებმა აღნიშნული გადაწყვეტილება მხოლოდ იმიტომ მიიღეს, რომ პრემიები არ გასცა. თავად დეპუტატები კი მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ილია მეტრეველის არაკომპეტენტურობით და საკრებულოში მეტრეველის მიერ ირაკლი ოქრუაშვილის ინტერესების გატარებით ხსნიან. ილია მეტრეველი საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე სულ 5 თვის განმავლობაში მოღვაწეობდა. ის თავმჯდომარედ 2016 წლის 3 აპრილს აირჩიეს. მას შემდეგ მეტრეველს დეპუტატების ნაწილი თანამდებობის ბოროტად გამოყენებაში ადანაშაულებდა. რატომ პრემიებს არ გვაძლევა? თუ არა და პრობლემები მოყვება. მე სხვა მხრიდან მინდა დავიწყო ეს პროცესი. 2014 მოგეხსენებათ, რომ ჩვენ საკრებულოს შემოვედით 2014 წლის 2 აგვისტოს. იქიდან მოყოლებული რატომღაც ქართული ოცნება სულ გვემწერება. აი, მტრობაშია, ხისმობაშია ჩვენს მიმართ ვერ ვიგებ. ბევრჯერ ვცადე მე პირადად ჩემმა გუნდმა ყველანაირად ხელი გაუმართეთ, მაგრამ ისინი აი ეს ჩასაბრებულ პოზიციაში და ყოველთვის ამ ღალატისა და მტრობის პოზიციაში არიან. და დღესაც მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ. ჩემი ეს პოზიცია და ეს გადაწყვეტილება გამომდინარე იყო იმ ისტორიიდან, იმპიჩმენტებისა, რაც ჩვენ საკრებულოში ხდებოდა ამ უკანასკნელი დროის განმავლობაში. ეს მნიშვნელოვნად შეიძლება შეფასდეს, რომ ეს არის ოცნების გუნდის სამეფო კარის თამაშები, ასე ვთქვათ. მე ვერ ჩავერევი ისეთ მოვლენებში, რომლების შედეგიც რეალურად ქალაქისთვის სასიკეთო ვერ იქნება. არაფერი ისეთი არ მომხდარა ახლა აქ. ამ ეტაპზე კომედია დასრულებულია. მე თუ გახსოვთ საკრებულოს ხდომებსაც არ ვესწრებოდი იმის გამო, რომ აბსურდის თეატრში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებდი და ზუსტად ამის მანიშნებელია ის, რომ დღეს აღნიშნული მაისურით გამოვცხადი ამ ეტაპზე კომედია დასრულებული. თუმცა სიურპრიზებს არ გამოვრიცხავ კიდევ მომავალში.